ორმოთ და შვიდი გუნდი. ასპარეზობა ჩატარდება ორ ეტაპად. ფინალურ შეხვედრებში გამარჯვებული კოლექტივები იბრძვიან ფინალში პირველი 12 ადგილისათვის. საინტერესო ბრძოლებით ხასიათდება ფინალური შეხვედრები ქვეჯგუფებში. განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს თბილისში ალმაატის ისკრის ცენტრალური თავდამსხმელი ვასილი ახტაევი. 23 წლის ახტაევი, რომლის სიმაღლე 2 მეტრი და 28 სანტიმეტრია, ყველა მოწინააღმდეგე გუნდისათვის საშიში ძალაა. ახტაევისათვის არავითარ სიძნელეს არ წარმოადგენს მაღალი ბურთის დაჭერა და კალათში მოთავსება.